საზოგადოებრივი მაუწყებლის მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს დირექტორის არჩევის მცდელობა არაერთხელ დასრულდა უშედეგოდ. Ბოლო კონკურსი, რომელიც სასამართლოს ძალით იყო შეჩერებული, მიმდინარე წლის 19 ნოემბერს განახლდა და პარალელურად განახლდა საუბარი სარედაქციო დამოუკიდებლობის დაკარგვის საფრთხესთან დაკავშირებითაც. მიმდინარე კონკურსში ტელევიზიის რამდენიმე თანამშრომელი დირექტორობის კანდიდატად დარეგისტრირდა, რაც კონკურსში მრავალფეროვანი გარემოსა და ალტერნატივების შექმნის სურვილით ახსნეს. Спонтанურად გაჩნდა ეს იდეა ამას შემდეგ, როდესაც დავინახეთ, რომ ძალიან ცდილობდა მრჩელათა საბჭო დაჩქარებულად სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ აირჩია დირექტორი. ფაქტობრივად ჯერ არც კი იცოდა რამდენი პრეტენდენტი იყო, რამდენი კანდიდატი იქნებოდა. ასე ჩანიშნა სხდომა, შემდგომ დირექტორის შესარჩევი და ანუ გასაუბრება და ასე შემდგომ. ძალიან ჩქარობს. ფაქტობრივად ჩვენ ამით ვთქვით, რომ და უწოდებ ეს ხვებსაც, რომ შეიტანონ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ შეიქმნას არჩევანი, რომ არ გქონდეს მრჩეულთა საბჭოს შემდგომ სათქმელი, რომ ჩვენ გავაკეთეთ არჩევანი იმ წირი არჩევანიდან, რაც იყო. ჩვენ გვაქვს ალტერნატივის შექმნის მცდელობა, თორე ჩვენ არ გვაქვს პროცესის გაშარჟების სურვილი. ჩვენ გვაქვს ალტერნატივის შექმნის მცდელობა და ასე უნდა შეხედონ ყველამ ამ ფაქტს, იმიტომ რომ უალტერნატივო თუ იქნება გოგა კოხრეიძე, რა თქმა უნდა, და ბორც მეტი არგუმენტი ექნება იმის დასამტკიცებლად. კი, მრჩეველთა საბჭოს წევრებმა უნდა შემოგვხვდნენ ჩვენ შემდგომ თვალებში და უნდა გვითხრან, რომ შოთა გუჯაბიძეზე მეტი აქვს გოგა კოხრეიძეს გაკეთებული, ამიტომ ავირჩიეთ გოგა კოხრეიძე. მაია მარკულაძეზე მეტი აქვს გაკეთებული, ამიტომ ავირჩიეთ. და სხვებზე აღარ ჩამოყვები, აღარ გაგიგრძელებთ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ზუსტად ვიცი რამდენ ხმასაც ავიღებ და გავხვდები თუ არა აჭარის მაუწყებლის დირექტორი. მონაწილეობას იმიტომ ღებულობ კონკურსში, რომ ძალიან ბევრი რამ მაქვს სათქმელი მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც ბოლოში ვითარდება აჭარის მაუწყებლის ირგვლი, არა მარტო ირგვლი, შიგაც, და ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს ბორდთან, რომლებიც წევრების ძირითადი ნაწილი არის ახალი, მაგრამ ზოგადად ეს ბორდი ფიქრობ, რომ ბევრ რამეს წყვეტს აჭარის მაუწყებლის ზოგად პოლიტიკასთან დაკავშირებით, და მე ერთი როგორც რიგითი მოქალაქე ვფიქრობ, რომ მაქვს ვალდებულება ჩემი ტელევიზიის და ჩემი ქალაქის და ქვეყნის წინაშე, და მაქვს უფლება ვიცოდე ამ კითხვებზე პასუხი. ჩემი სურვილი იყო კონკურსი ყოფილიყო ბევრად უფრო ანგარიშ გასაწევი, ვიდრე შეიძლება იყოს აქამდე, ყოფილიყო აქამდე. და მინდოდა, რომ საზოგადოებას კარგად დაენახა ამ პროცესის მნიშვნელობა. ჩვენი მონაწილეობით, აი პირადად ჩემი მონაწილეობით ვფიქრობ, რომ შევქმნა არჩევანი მრჩეველთა საბჭოსთვის და რამდენიმე ადამიანის დათანხმება მოახერხე, სწორედ იმ ადამიანების, რომლებსაც მეტი ნდობა აქვთ საზოგადოებაში, რომელსაც ენდობიან, რომელსაც აქვთ გაკეთებული საზოგადოებისთვის რაღაც ტიპის საქმეები და იცნობს ამ ადამიანებს საზოგადოება თავისი წარსული. იქნება მრჩეველთა საბჭოს მიერ არჩეული კანდიდატი და საზოგადოების წინაშე წარადგენენ კანდიდატს, რომელსაც ექნება საბჭოს მხარდაჭერა, აი სწორედ მაშინ გამოჩნდება, რაზე გააკეთა მრჩეველთა საბჭომ არჩევანის. სიმართლე გითხრა, ძალიან დიდი ხანი ვიკავებდი თავს, მიუხედავად იმისა, რომ მეგობრების, თანამშრომლების, ჩემი გარემოცვის რჩევა იყო არამარტო ამ კონკურსზე, არამედ წინა კონკურსებზეც. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ახლა მიმდინარე კონკურსი არის ყველაზე კრიტიკული და ყველაზე მნიშვნელოვანი კონკურსი, იმიტომ რომ თითქოს და ის კონტურები, რომელზეც ამ ხნის განმავლობაში ჩვენ საუბრობდით, უკვე გამოკვეთილია. პირადად მე მაქვს განცდა, რომ რა თქმა უნდა 50-50-ზე როგორც კონკურსებზე არის შანსები, ასეთი შანსი მე არ მაქვს. და არ აქვს არცეთ სხვა კანდიდატს დაუშვათ, ვინც აქ იღებს მონაწილეობას იმისათვის, რომ ეს მრავალფეროვნების რაღაც ილუზია შექმნას. ეს მაუწყებელი ერთგვარი რაღაც პატარა კუნძულივით დარჩა დღეს სიტყვის თავისუფლების და ამ კონკურსის ესე დათმობას ჩვენ არ ვაპირებთ. ამ კონკურსით პრინციპში არც არაფერი არ თავდება პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ რჩებით მაუწყებელში, ვაკეთებ ჩვენ საქმეს და ვაგრძელებთ
იქნება ეს დირექტორი, იქნება ეს ჟურნალისტი, უბრალო რედაქტორი, წამყვანი, თუ ვინ ვიქნები ამ შემთხვევაში, ამას ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. იქ ვიქნები თუ აქ ვიქნები, ნებისმიერი პოზიციიდან გავაგძლიერებ იმ იდეას, რომელსაც ჰქვია საზოგადოებრივი მაუწყებელი და ამ საზოგადოებრივი მაუწყებლის კეთილსინდისიერ თანამშრომლად ყოფნა.